4 წლის ბავშვები ადრე. ა ა ა ი ა ი ი ი ა აი ი აი ია აი ია და 4 წლის ბავშვები ახლა. For the bad beat till that me take it back, take it back to fat beat to the back, single with my rap shit. What drives these people is my gangster bitch like Apache with a catchy. King last like chips you bite, I got a happy Cheeto. ძიაბებო ჩამოდის მატარებლით თუ დელეგაცია? მთელი ოჯახი რო წამოგვიყვანე დასახვიდრად. ესე იგი რა, ჩირები და ჩურჩხელები რო ჩამოაქვს, მაშინ გიყვართ მარტო ბებია თქვენი. აუ, დი ძალიან მიბძე, ტუალეტში შევალ. შედი, შედი, ხო? დედა ისე გამოვაქციე ბავშვი რომ ვერ შევიდა ტუალეტში. მე გვაცრავად შვილო, აპარატიდან ჩარიცხვაში დამეხმარეთ. კი რა პრობლემაა ქალბატონო, აი მობრძანდით ფეისბუქთან. აუ, დი ვერ შევედი იმ ტუალეტში. 50 თეთრია წერია და მსუქანი ქალი დგას კარებში ჯოხით. ვაიმე ნონა კიდე ცოცხალია, ღმერთმა კარგად ამყოფოს. ვაიმე, აჰა გამომართვი და მიეცი ეს ხურდა. ანასტასია, გამოდი ახლა რაღაც აკეთებ ამდენი ხანი. ნახვამდის. ფეისბუქის გათამაშებას ჩავდე ეს ქალი. პირადი კაბინეტიდან დავუმატე ტელეფონის ნომერი, ნუ აზრი არ იყო რა გავაკეთე, მაგრამ კმაყოფილი წავიდა. ესე იგი, მე აქ წვალებით მოგროვებული 18 ბილეთი მაქვს და ეს კიდე კონკურენტებს მიჩენს რა. აი მზიაბებო ჩამოვიდა. დედა რა არის ამდენი პარკები რომ მოგაქვს, რა უბედურებაა? ფეისბუქის ჩეკებია ესეთ გავმართვი. ერთი პარკი, ორი პარკი, სამი პარკი, ოთხი პარკი და ხუთი პარკი. ერთი კიდე სუმკაშია. ტაქსი ხო არ გვინდა, ტაქსი, ჩასხედით წაგიყვანთ. ჩასხედით ეხა ტაქსიში, თორე სადაც არის ჩავიკეცინებ და ჩავარჯბილ იანდაკებში. აა, უყურე, დატოვა ვიღაცამ ბავშვი ტუალეტებთან იხევა ტირილით. ვაიმე, გააჩერეთ მანქანა. უშ შე გენაცვალე მამა, ჩემი გვარის გამგრძელებელი ხარ. 18-ის რო გახდები მანქანას გიყიდი. მა რო დამპირდი 18-ის რო გახდები მანქანას გიყიდიო, 18-ის ვარ უკვე. მართლა? არ მახსოვს ეგეთი. ნახე გარეთ რა კარგია მინდია. ირაკლი, მოდი აქ. ნახე შენი ორეული ვიპოვე. მიდი ბიჭო ბავშვს დაელაპარაკე, შენი შვილი არ არის, ისეთი რთული პერიოდი აქვს ახლა. ორი სიტყვა უთხარი ბავშვს. კარგი, ხან შემჭამებ კაცო. რა შვები მამი აბა როგორ ხარ? როგორ მიდის სკოლაში საქმეები? რა სკოლა მამა, უნივერსიტეტში ვარ მეოთხე კურსზე. ქალო ბავშვმა სკოლა რო დაამთავრა ვერ მითხარი? მე Wednesday-ის ყურების შემდეგ. ვა, ლუკა, როგორ ხარ? რა შვები? მას, მე მგონი ლუკას რაღაც ჭირს. ლუკა, რა დაგებართა ბიჭო, რა იყო? არ ვიცი, ამ ბოლო დროს ხილვები დამეწყო. უეცრად მოდის და ელექტროშოკის თერაპიას გავს, მაგრამ სასიამოვნო წვის შეგრძნების გარეშე. რაიო? ვერ არის ეს რა. მას რატომ მიწერია ტესტში ცხრიანი და არა ათიანი? ვაიმე ლუკა, ცხრიანი მიიღე და რა დამიწერა? თქვენ ალბათ ის თვითმარქვია დედოფალი ფუტკარი გონიათ თავი, არა? საინტერესო ფაქტი გითხრათ ფუტკრებზე? როგორც კი ნექტარს მოაძრობენ, კვდებიან. აუ ლუკა, ჩემმა დეიდაშვილმა იცი რა მაგარი სათამაშო მაჩუქა? აუ გინდა გათხოვ, აჰა დაიჭირე. ფერებზე ალერგია მაქვს. ლუკა, რა ცეკო კი მაგრამ ბიჭო ეს აჭარულია. მე Wednesday-ის ყურების შემდეგ. ვა, ლუკა, როგორ ხარ? რა შვები? მას, მე მგონი ლუკას რაღაც ჭირს. ლუკა, რა დაგებართა ბიჭო, რა იყო? არ ვიცი, ამ ბოლო დროს ხილვები დამეწყო. უეცრად მოდის და ელექტროშოკის თერაპიას გავს, მაგრამ სასიამოვნო წვის შეგრძნების გარეშე. რაიო? ვერ არის ეს რა. მას რატომ მიწერია ტესტში ცხრიანი და არა ათიანი? ვაიმე ლუკა, ცხრიანი მიიღე და რა დამიწერა? თქვენ ალბათ ის თვითმარქვია დედოფალი ფუტკარი გონიათ თავი, არა? საინტერესო ფაქტი გითხრათ ფუტკრებზე? როგორც კი ნექტარს მოაძრობენ, კვდებიან. აუ ლუკა, ჩემმა დეიდაშვილმა იცი რა მაგარი სათამაშო მაჩუქა? აუ გინდა გათხოვ, აჰა დაიჭირე. ფერებზე ალერგია მაქვს. ლუკა, რა ცეკო კი მაგრამ ბიჭო ეს აჭარულია. ინგა წავედი მე, თეკლას უნდა უთვალთვალოთ. რა თეკლას უნდა უთვალთვალოთ, კაცო, რატო? ნარკოდილერია და მაგიტო. რატო უნდა უთვალთვალოთ, ვიღაცა ბიჭს ხვდება და არ გვეუბნევა. მერე ეს თვალთვალი რა არის? მისმინებ სახურავზე ადით და იქიდან ჩანს ხელის ღულივით ყველაფერი. გვაქვს უკვე გეგმა. წავედი. ჯეიმს ბონდ! მოიცი, შენი სულ დათვალებ ხოლმე სახურავიდან. წადი ეხლა თუ მიდიხარ. კაი ხო? ობიექტი სადარბაზოდან გამოდის. ობიექტი გადაადგილდება. მიღება. ობიექტს ვხედავ. ვარდისფერი მაისური და შავი ჯინსი. თიკო, რა სათვალე გიკეთია რა არის ეგ? სვარკაზე მუშაობ? მაგის დროა ეხლა? ობიექტს ვკარგავთ, მიდის. გასაგებია, მიღებულია. ობიექტს უკან მივყვებით გარაჟებისკენ. რა გოგოებო, აბა ვის მიყვებით? დაგვაცადი. თეკლა? შენ აქ რა გინდა? ვის უყურებთ აბა ჩვენ? ეგ ჩემი უმცროსი და ვიცოდი რომ მithვალთვალობდი და ჩემნაირად ჩავაცვი. რა ტყუილა ვიწვალეთ პროსტა? დაიცე ერთი წუთი. ხო ინგა? გადაცმული ადამიანი როგორ ვერ იცანით გოგო? შენ რა იცი? ამოიხედავ მაღლა ვარ. სახურავზეა. ე! ჩემმა დაქალმა დამირეკა ამ წამს. შენი შვილიო TikTok-ზე შენზე ვიდეოებს დევსო და მაგრად ღადაობს. ვინ არის შენი საღადაო? მანახე რა ვიდეოებს დევ! დედა ჩემის სიკვდილი. ამას თავი მოუჭრია ჩემთვის ეს რა ვიდეოებია ბიჭო? მოდი მაგრამ მე იცი რა მიკვირს? ყოველი მეორე კომენტარი იწერება ქუდი მოიხადე, ქუდი მოიხადეო და შენ ქუდს რატო არ იხდი? რა ბიჭო ქუდს რატო არ იხდი? ხალხი გეუბნება ირაკლი ქუდი მოიხადე რა? შენ ქუდს რატო არ იხდი? თავზე ძმა არ მაქვს დედა და ქუდი რანაირად უნდა მოვიხადო? კომპლექსი გაქვს? მე რო არ ყავდე თქვენ რა გეშველებოდა, თქვენ ამოსაწყვეტებო. მე ვიცი ერთი ადგილი სადაც პრობლემებს შველიან. სადაც კომპლექსებს აშორებენ ადამიანებს. შენნაირებს მით უმეტეს. კლინიკა Hairline-ში წახვალ, მან დაგვხდება ჩემი მეგობარი. და თმას გადაინერგავ. მეშინია დედა, აქ უკვე კომპლექსთან ერთად ახალი პრობლემა წარმოიშვა. ანუ მშიშარაც ხარ, ხო? არ მინდა. რას ქვია ბიჭო, არ წახვალ? არა. წახვალ მეთქი? არა მეთქი. კი! არა მეთქი, უკვე ვთქვი მე. მოდი აქ. Cause you said forever, now I drive alone past your street. ანასტასია, გაემზადე მალე სოფელში მივდივართ. ჯერ რამდენი დღით მივდივართ? ერთი კვირით ომარიკო. აღდგომების მერე ჩამოვალთ, სწავლა რო დაიწყება. გამოდი გოგო, შენ კიდე ოთახიდან გამოეტიე. გაემზადე? კი, სატენით ჩავდი. ტანსაცმლებიც. ომარიკო, ეს პარკები მომაქმე და ცუდად თუ გახდები, იცოდე და მოგაწვდი. ფანჯარაში აღარ აირიო, გული იცოდე. ხო, შარშან თქვენ უკან ვიჯექი და წირვა აერია ამას, გული უკან ჩემ ფანჯარაზე იყო მოკრული ზეთის ხილები და პამიდორები. აუ, ეგ დიდუბეში რო პიცა ვჭამე, ამჟავებული იყო და მაგიტო. ვირი გრძინი მერე მჟავე რო იყო? არ ვიცი, მე მგონია რომ ეგეთი გემო უნდა ქონოდა. ვერ არის ეს. ამჟავებული რამ გაჭამა ბიჭო? რამ აჭამა და შენ? რო ეუბნებოდი ფული მაქვს გადახდელი ბოლომდე შეჭამეო. რამდენს ლაპარაკობენ ესე? წამოდით ეხა გამოადგით ფეხი რა. ომარიკო, ხო არ გინდა ბანანი კიდე? რამდენი ბანანი იყიდე? ღვანკიდში მიდიხარ, ტროპიკებში კი არა. შენ კიდე რაღა გჭირს, რამდენი ბანანი უნდა შეჭამო, ხამივით რო იქცევი. აღარ მინდა. აუ, ჯე, მე მგონი გული მერევა. ომარიკო, ეს პარკი გამომართვი, მოდი. მოშორდი ფანჯარას. უყურე რა. ისევ ჩემ ფანჯარაზე აერია გული. ოღონდ ამჯერად ხილის ასორტი შემოგთავაზა. ფეხსაცმელები და ნასკები ვის დაუყარე? რო დალია ჭიქა ვინ უნდა ამორეცხოს? შენ დეგენერატო, ჭურჭლის სარეცხ ნიჟარაში ხელი უნდა დაიბანო? ქალბატონო, ჩაბრძანდებით ამ გაჩერებაზე? არა, არ ჩავდივარ. კარგით, მაშინ ჩაგვატარეთ რა ჩვენ ჩავდივართ. აი მე რატო შეჭამეს ამ ბავშვებმა რა. აუ, ეხლა ამას იცი რას ვუზავ? კაი, ეხლა არ გინდა სკანდალები რა ძლივს მოვედით. აუ, ხო სწორად მოვედით. კი, ეგაა. ნუცუბიძის 68. აქაა ნოვატორი და გამოვა ქალბატონი თეკლაც მალე. How are you გოგოებო, სორი რომ დავაგვიანე, რა ერთს ველაპარაკებოდი და. აუ, აქაც თუ ვიღაც ტიპი გაიცანი საღოლ შენ. რავი, რაღა მე ვერ ვიცნობ ვერავის. მერე მოიხადე ეგ, ტაქსისტის ქუდი რო გაფარია. კაი, ხო რაღაც პონტში მართალია. ვინ გაიცანი შენ? აი გამოვა ეხლა და ნახავთ თქვენ თვითონ. ისეთ რაღაცებს მიყვებოდა თან გავიხიე სიცილით. მაგან თუ შენი ციცილი გაიგონა, არა მგონია ეხლა აქ გამოვიდეს. ავარიული გასასვლელით გავიდოდა. აუ რავი, რობოტიკის ოთახთან იდგა და გამოვალო და. აუ იქ რობოტიკის ოთახი ძალიან მაგარია სხვათა შორის რო იცოდეთ. ლეპტოპები, გაჯეტები, აიპედები, რობოტები ყველაფერი აქვთ. შენ უეჭველი რობოტი გაიცანი და გვაპარებ ეხლა. აბა თბილისში აღარ დადის ბიჭი, ვისაც შენ არ იცნობ და. კი გადახვიდოდი კიბორგებზე. არა ქალბატონო, ნამდვილი ადამიანია. ისეთ საიდუმლოებებს მომიყვა, რის გაგებაც დიდი ხანია მინდოდა. აი გამოვიდა. რა უნდა ამას აქ? გამარჯობა. დე, გაიცანი ჩემი შეყვარებული. გამარჯობა ქალბატონო. რამდენი წლის ხარ შვილო? 27. განათლება? ორი უმაღლესი განათლება. და ჩემი შვილი თუ გიყვარს? აუ, სიგიჟემდე, ვგიჟდები თქვენ შვილზე ქალბატონო, ისე მიყვარს. მაშინ რა გაეწყობა? როგორც ხედავ, ეს არის ჩვენი ოჯახი. იმედია ყველა ერთად ბედნიერად და მშვიდად ვიცხოვრებთ. და მე ბედნიერებას გისურვებთ. აპაპაპაპაპაპა, ვერაფრით ვერ ვიცხოვრებ დედამთილთან. ისეთი სუფთა და მოწესრიგებული ვარ, ვერ ვიტან, როცა ჩემს ნივთებს ეხებიან. ფიზიკურად ვერ ვიცხოვრებ ვერავისთან. მე უნდა გავიდე. წყალი უნდა გადავკეტო. დედა, წყალი რატო გადაკეტე? უი, არა, დედა, არ მიაქციე ყურადღება, უბრალოდ ისე დავკეტე. მე თქვენ ყავა მოგიდუღეთ გვრიტებო. დედა ირაკლი, ეს შენია. ეს შენი შეყვარებულის, არ შეგეშალოთ ოღონდ. როგორი გემრიელი ყავაა. აუ ძალიან, იცი რა გემრიელი ხელი აქვს დედა, ჩემს განგიჟდები. სამი ფარეშო სად არის? ძალიან რთულადაა საქმე, როგორც ვატყობ. წყალი გადავკეტე. ქაღალდი აგერ მაქვს. ძალიან მაინტერესებს შენი სუფთა და წკრიალა გოგო ახლა რას იზამს. დედამთილთან ვერ იცხოვრებს თურმე. დედა! დღეს საღამოს კლუბში ვათენებთ ბიჭებო. რა ღამის კლუბი, ბიჭო, სახლში დაებდე. ვერცად ვერ წახვალ. კარგი დედა, მოდი აქედან დავიწყოთ. დღეს შენ გაიყვანე სახლიდან მამას მანქანა, რომელიც დააზიანე. აღმაშენებლის ხეივანზე მიიყვანე ავტოსამრეცხაოში, რომელსაც ქვია გამრეცხე. შემდეგ გადახვედი ერთ-ერთ კომპანიაში და ზეთი ჩაასხიმე. ჩუმა, შენ სასიკვდილე არ გაიგოს. იყო ასე თუ არა? და ეს ყველაფერი შენ საიდან იცი? დედა, სადაც შენ ზეთი ჩაასხი. არა ისე, კაი გემოვნება კი გქონია. მაგარ ხალხთან მიხვედი. მიხვედი რა, მოხვედი. ლუფსთარის თანამშრომელი ვარ, ეტყობა და გავიწყდა ან არ იცოდი. უნდა დავლიოთ. კლუბის მერე გოგოებთან ერთად უნდა გავიდეთ. კარგი, არ არის პრობლემა, თუ ყველა მიდიხარ, წადი შენც. ხო და ეგრე. მე წავედი. ეხლა უყურე. ქალებში წასვლას გპატიობ, დალევას გპატიობ. ღამის კლუბში გათენებას გპატიობ. მაგრამ ხალიჩაზე ფეხსაცმლით გადმოსვლას ვერ გაპატიებ! მოდი აქ შენი! მოკლა შენი. რა ხდება ხალხო, გამაგებინეთ. მამა, დედამ შენი მანქანა გატეხა. მე თქვენ უფასო მოსამსახურე გონივართ, არა სახლში! მოდი თქვენი! არა. მამასთან დაპირისპირებას? შენი ჩამშვები!.